ერთ კვირაში ბათუმში ორი ახალი ბაღი გაიხსნება, მათგან 30 ბარცხანაში, ხოლო მერვე საბავშვო ბაღი ინა სარიძის ქუჩაზე. პირველ შემთხვევაში ბაღი 8 ჯგუფისაგან დაკომპლექტდება და სკოლამდელ განათლებას 280 აღსაზრდელი მიიღებს. ამავე ბაღში სასკოლო ასაკის მოზარდთა მშობლებს შესაძლებლობა აქვთ სურვილის შემთხვევაში ბავშვები მე-16, მე-17 და მე-18 ბაღებიდან გადაიყვანონ, სადაც ამჟამად სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება მერვე საბავშვო ბაღს, იგი 10 ჯგუფისაგან შედგება და 350 აღსაზრდელს დაიტავს. აქ 140 ადგილს სოციალურად დაუცველი ოჯახების, იძულებით გადაადგილებული პირების და ომში დაღუპულთა ოჯახის შვილები შეავსებენ. გაერთიანება მოუწოდებს მშობლებს დროულად შეავსონ განაცხადები. მე-16, მე-17 და მე-18 საბავშვო ბაღის უფროსი ჯგუფის აღსაზრდელების მშობლებს სურვილიდან გამომდინარე შეუძლიათ მიმართონ ბარცხანის საბავშვო ბაღს, ხოლო დანარჩენი კონტინგენტი შეივსება ბარცხანაში მაცხოვრებელი აღსაზრდელებით. ხოლო მერვე საბავშვო ბაღის აღსაზრდელები გადანაწილებული იყვნენ ახლო მიმდებარე საბავშვო ბაღებში და დაბრუნდებიან თავიანთ საბავშვო ბაღებში და 140 აღსაზრდელი სოციალურად დაუცველი დაკმაყოფილებული იქნებიან მერვე საბავშვო ბაღში.